თბილისის ზოოპარკის დირექტორი ზურაბ გურიელიძე ახალი წლის დღესასწაულთან დაკავშირებით მოქალაქეებს მიმართავს და სთხოვს პიროტექნიკა არ გამოიყენონ განსაკუთრებით ზოოპარკის მიმართულებით. ამ საკითხებზე ზურაბ გურიელიძე მედია ჰოლდინგ კვირას პრესკლუბში გამართულ პრესკონფერენციაზე ისაუბრა. გურიელიძის განმარტებით მოულოდნელი და უცაბედი ხმაური, რაც თან სდევს პიროტექნიკის გამოყენებას, ცხოველებში სტრესს, ქცევის ცვლილებასა და გაღიზიანებადობას იწვევს. მისი თქმით, ხმაურით გამოწვეულმა შიშმა ზოგჯერ შეიძლება ცხოველის დაღუპვაც გამოიწვიოს. ზურაბ გურიელიძემ ორი შემთხვევა გაიხსენა, როდესაც ახალი წლის ღამეს პიროტექნიკით გამოწვეულმა ხმაურმა ზოოპარკში ორი ცხოველი იმსხვერპლა. როგორც ზურაბ გურიელიძემ აღნიშნა, პიროტექნიკის გამოყენებასთან დაკავშირებით რეგულაციები საჭიროა. პიროტექნიკის გამოყენება საკმაოდ რთულ შედეგებს იწვევს ხოლმე თვითონ ცხოველებისათვის. ეს ლაპარაკი არის როგორც ზოოპარკის ცხოველებზე, ისე თქვათ იმ ცხოველებზე, რომლებიც ჩვენს გარშემო არიან. ესეთი მოულოდნელი უცაბედი ხმაური, რომელსაც თანდოღება განათებს ცხოველებისთვის, არის აბსოლუტურად გაუგებარი, აუხსნელი და შესაბამისად დიდი საფრთხის შემცველი არის მათთვის. ხარა შეიძლება ქცევის შეცვლას, ნუ სხვადასხვანაირად ცხოველზე არის დამოკიდებული. ზოგ შემთხვევაში ისინი არიან განებულები, არიან ხოლმე დამალულები. ზოგ შემთხვევაში იწყებენ ხოლმე ზოგის ცხოველი იწყებს ხოლმე ესეთ სირბილს ვოლიერში, ანუ ყოველგვარი ასე ვთქვათ გარკვეული მიმართულების გარეშე, რაც საკმაოდ ძალიან სახიფათოა. განსაკუთრებით სახიფათოა ისეთი ცხოველები, როგორიც არიან ჩლიქოსნები, ხო, რომლებიც საკმაოდ დიდი ზომის ცხოველები არიან, წონა საკმაოდ დიდია და ამიტომ მათ ესეთ შემთხვევაში გზაზე რაც კი დახვდებათ, მათ შეიძლება ეს ყველაფერი გადაჭეკონ და ძალიან ხშირ შემთხვევაში სწორედ აი ეს ხდება ხოლმე გარკვეულ ზოგიერთი ცხოველის დაზიანება და შეიძლება დაღუპვაც მოხდეს. თქვათ, ეს ერთი გზა არის ამ პრობლემის. მეორე არის ეს ჩვეულებრივი სტრესი. აი ცხოველებიც კი, რომლებიც ესეთი გაუმძორვა წვანა და დამალულები არიან, ესენი სტრესის ქვეშ იმყოფებიან. ანუ სტრესი შეიძლება სხვადასხვანაირად იყოს, სხვადასხვანაირად გამოხატავდნენ ცხოველები სტრესის მიმართ. სტრესის შედეგად სხვადასხვა რეაქცია შეიძლება კონდა ცხოველებს და ნუ ზოგიერთ შემთხვევაში განშეიძლება გამვითარდეს ისეთი მძიმე დაავადებები, როგორიც არის ინფარქტი, ინსულტი და ასე შემდეგ, და რომელიც შეიძლება გამოვლინდეს არამკესიერად, არამედ თქვათ რამოდენიმე დღის მერე, როგორც და შესაბამისად უკვე ნებისმიერი ჩარევა ამ დროს უკვე ძალიან გვიანი ხო. შეიძლება მკესიერად დაიღუპოს, შეიძლება ეს გადავადება მოხდეს, ეს უკვე ორგანიზმზეა დამოკიდებული და თუ სად როგორ მოხდება, თქვათ, აი სადაც სუსტი ადგილია, თქვათ, იქ ხდება ხოლმე შემდეგ გარკვეული დაზიანებები წარმოქმნა. ასე რომ ეს თვითონ ესეთი ხმაური, რომელსაცთან ესეთი განათება, ესეთთან ეს ყველაფერი, ნუ მოიხსენებათ, რა თქმა უნდა, სოლასთან არის დაკავშირებული და ასოციაციას, რა თქმა უნდა, სოლასთან აქვთ და ცხოველებს, რომლის მიმართ მათ განსაკუთრებული შიში აქვთ.